Sărăm șudobisam, tkonuqulebt gadatsemas chemi ekimi, romelsats TV25 BMC-s gundtsan ertad tsarmovidgent tkuentvis gadatsemas me Tamar Kiknadze da chemi tanatsamqonis Soso Jakhia uqtsqobit. Kidev ertkhon mogesalmobit. Mogesalmobit Tamar, mogesalmobit chvens tema maqurebas. Dnes mori aktualu da mishnovanel saketsebis saubrobt, es aris aneurizmebi, sakhipato sichume, romelis rik shemtkhovebshi iqvebs ძალიან მძიმე შედეგებს, მათ შორის ლეტალურ გამოსავალს. Am da sva sa interesul sa kitevze, ca sa povituit sa sa ubrod, batoni sa amicio centris clinica BMC-s angiologis mimatule bis hemzvaneli, batoni Temur Ruadze, romeli smutrovulia de da kalakida, special batoni sa amicio centris tuis. Mihail, nu-mi chide vreodată că dau studiul de studiu, ești la microfon sa interesezi, ești la gama, ești la Robert Steiner, Robert Scholl, tu schimbi atunci, da, mă gândesc că concretul sujet e ușalut, taoist, vini sa ne vrizi mebze, mă vom zadet, cer sujet, în afară, și am de cucut să o gada, tangiu, chirurgie, se visau. Aneurizma e sisxzarghvis gaganiereba, aneurizmuli patologiisas sisxzarghvis kedeli, romelime lokatsiaze txeldeba da ibereba, shedegat chndeba egre tsodebuli tomara, romelits irgvil varsabul ksoveleps atsveba. Aneurizma shesazloa iqos arteriashi, gulshi, tavshi da mutsilshi. Tavis tunshi daavadebis gamovlena mis zomazea damokidebuli. Ziritadad mashin vlindeba, rotsa aneurizmas kdeba. Gaumskdari aneurizma khshir shemtkhovashi, rogorc aghshet aris simptomo, tuntsa tu zomashi mateba mohta misi da irguli mdebare ksovilebze zezola shesabamisi funktsiis gamovardnit sheileba gamovides. Ai sakhis nervis parezi sheileba gamtares, dabujeba sheileba gamtardes da is simptomatika rats akhasiatebs tavis tvinshi motsulobit tsarmogadgs. Rats shekheba gamskdar aneurizmas khasiateba udzlieresi tipis tavis tkivilit, რომელსაც პაციენტი აღწერს ისე, რომ ის არ შეიძლება შეგეშალოს რამეში, მსგავსი ტკივილი ცხოვრებაში არ განუცდია და ამ დროს ხდება სისხლის ჩაღვრა ტვინის ნივთიერებაში ან სუბარახნოიდალურ სივრცეში. Შესაბამისად, ანევრიზმა ორ ჯგუფად იყოფა. ეს არის გამსკდარი და გაუმსკდარი ანევრიზმა. როცა მცირე ზომისაა, ჩვეულები ფაქტობრივად არ არის, ამიტომ დიაგნოზი მეტწილად სხვა გეგმიური კვლევებისას დგება. შესაძლოა ისეც მოხდეს, რომ პათოლოგიამ პაციენტი არასდროს შეაწუხოს, თავის ტვინის ანევრიზმას რამდენიმე გამომწვევი აქვს. ეს არის არტერიული წნევა, ათეროსკლეროზული სისხლძარღვები, ძალიან ხშირად ნარკოტიკული ნივთიერებების მოხმარება, ალკოჰოლის ჭარბად მოხმარება. Და როგორც ყველა დაავადების შემთხვევაში, პრევენცია ითვალისწინებს ჯანსაღი ცხოვრების წესს, არტერიული წნევის სტაბილიზაციას, ამ ტოქსიური მავნენი ნივთიერებების მოშორებას და ასე შემდეგ. Კურნალობა იმის მიხედვით იწყება, თუ რა ეტაპზე ხდება დიაგნოსტირება, რა ზომისაა თავის ტვინის ანევრიზმა, რა ლოკაციაზეა წარმოქმნილი. Ექიმები აფასებენ რისკებსაც. Თუ დიაგნოზი გასკდომის შემდეგ დასტურდება ტვინში ანევრიზმული სისხლშაქსევისას, ქირურგია გარდაუვალია. ეს კი უკვე ნეიროქირურგების კომპეტენციაა. Კურნალობა ძირითადად მაინც არის ქირურგიული, ხდება მისი კლიპირება, მაგრამ დღევანდელობაში არის საშუალება, რომ ჩატარდეს ენდოვასკულური, ეგრეთ წოდებული ენდოვასკულური ოპერაციები, სადაც ანევრიზმის ადგილას, გადლეჯის ადგილას შეხვავს ეგრეთ წოდებული კოილი და სტენტი, რომლითაც იწესება ანევრიზმული წარმონაქმნი სისხლის მიმოქცევისგან. Ენდოვასკულური მეთოდის გამოყენება ყოველთვის გამოსავალი არ არის. ალტერნატივა ღია წესით ოპერაციაა. ანევრიზმებს თავისებური აგებულება აქვს, ყოველთვის არ გვაძლევს იმის უფლებას, შესაძლებლობას უფრო სწორედ, რომ ჩავატაროთ ენდოვასკულური ოპერაციები, ამიტომ ხდება მათი ღია მეთოდით კლიპირება. Კლიპირების შემდეგ გართულებები ძირითადში მაინც არის ეგრეთ წოდებული სისხლძარღვთა სპაზმი, თუ ეს სისხლძარღვების შევიწროება იმ ადგილას, სადაც მოხდა სისხლის ჩაქცევა, რაც არის ძირითადი მიზეზი თავის ტვინის ნივთიერების დაზიანებასთან ერთად ლეტალობის. Ანევრიზმის გახეთქვისას ადამიანს აქვს უეცარი, ძალიან ძლიერი თავის ტკივილი, მხედველობის გაორება, დაჭიმულობა კეფის არეში, შესაძლოა გონებაც დაკარგოს. ანევრიზმის გასკდომას წინ შეიძლება უწყდეს ტკივილი, რომელიც გრძელდება რამდენიმე დღე ან კვირა.
ეს არის მოკლედ კონკრეტულად თავისთვისზე, თუმცა ჩვენ უფრო ზოგადად უნდა ვისაუბროთ. Ძალიან საინტერესო სიუჟეტი იყო. Ჩვენ დღეს საუბრობთ არა მარტო თავისტვინის ანევრიზმებზე, არამედ ძირითადი სიზარღვების ანევრიზმებზე. ანევრიზმა ბერძნული სიტყვა და ქართულად ნიშნავს გაფართოებას. გაფართოება თავისთავად არ ნიშნავს იმ სახიფათო ნიშანს, რომელზეც ჩვენ ვისაუბრებთ. Არის პათოლოგიური გაფართოება, ყოველ სიზარღვს აქვს თავისი კალიბრი. Ამ კალიბრის მიღმა გაფართოებული სიზარღვე ანევრიზმულია და ანევრიზმა ყველაზე საშიშია, როცა ის სკდება. დღეს თემური ექიმი აგვიხსნის, რა საშიშროებებთან არის დაკავშირებული ანევრიზმის განშრევა თუ გასკდომა და პირველი შეკითხვით გადავალ, რა არის ზოგადად ანევრიზმა, რა შემთხვევაში ემართებათ ხოლმე პაციენტებს ანევრიზმული გაგანიერება სიძარღვების. Მოკლედ ანევრიზმის შესახებ საუბრისას ჯობია თავდაპირველად დავნიშნოთ, რომ ეს არტერიული დაავადებაა და ადამიანის ორგანიზმი, ორგანიზმში არტერიები სადაცაა განლაგებული, რა თქმა უნდა ყველა ორგანო არის საფრთხის ქვეშ, როცა მისი მოკვება, მისი სიზარღვე იქნება ანევრიზმულად დაზიანებული. Შესაბამისად, ჩვენ ახლა სიუჟეტი აქ რაც ვნახეთ, ასეთი ანევრიზმული დაზიანება ხდებოდა თავის ტვინში. Თუმცა, რაც უფრო, როგორც ბატონო სოსმა აღნიშნა, რაც უფრო დიდ დიამეტრიანია სისხლძარღვი და დიდ დიამეტრიან სისხლძარღვში ვითარდება ანევრიზმა, მით უფრო გლობალურია ის შედეგები, რაც შეიძლება ამ სისხლძარღვის დაზიანების შედეგად განვითარდეს. შესაბამისად, ძალიან საშიში დაზიანებებია თვითონ ყველაზე მსხვილი არტერიული ძარღვი, რაც არის, რომელსაც ჩვენ აორტას ვეძახით. მისი ყველა სეგმენტი, შემადგენელი სეგმენტი ზიანდება, როცა ზიანდება ანევრიზმულად, ყალიბდება ასეთი გაგანიერება, რომელიც თითქმის ორჯერ და მეტჯერ აჭარბებს მის ფიზიოლოგიურ დიამეტრს, რომელიც დაახლოებით 2 სანტიმეტრამდეა ხოლმე, ხო, ნორმალური მუცლის. ეს ყველაზე საშიშია, შეიძლება ვერც კი შენიშნო, ვიდრე ხო ხშირად, სანამ არ გასა. ბატონო თემურ, ანევრიზმა შეიძლება როგორც იყოს ტრამული, ასევე რიგი ქრონიკული დაავადებების შედეგი, მათ შორის ისეთი უצინ არის, როგორც არის დაავადება არტერიული ჰიპერტენზია. რომელი დაავადებები იწვევს ხოლმე ყველაზე ხშირად ანევრიზმებს და რას უნდა მიექცეს პირველ რიგში ყურადღება? დიდი მადლობა შეკითხვისთვის. არსებობს, რა თქმა უნდა, მემკვიდრული წინასწარ განწყობაც, ასეთებიც არის აღნიშნული და სტატისტიკა ასახელებს ასეთ მდგომარეობებს, თუმცა ალბათ ყველაზე დიდი როლი ანევრიზმის განვითარებაში აქვს ისეთ დაავადებას, როგორც არის ათეროსკლეროზი, რომელიც თავისთავად შედეგია თამბაქოს ჭარბი მოხმარების შედეგად წარმოქმნილი მდგომარეობის. ათეროსკლეროზული ფოლაქები, როდესაც ლაგდება სისხლძარღვის კედელში, იგი ასუსტებს ამ კედლის სიმყარეს, რომ ამ კედელმა უნდა გაუძლოს გულის შეკუმშვის ძალას და განვითარებულ წნევას. Он წარმოგიდგენიათ რა რამხელა დია და ელასტიურობა შეინარჩუნოს, გამტარიანობა მიწოდება უნდა უზრუნველყოს სამიზნე ორგანოსკენ და როდესაც ასეთი ათეროსკლეროზული დაავადების გამო, ფოლაქების გამო ზიანდება მისი კედელი, ხდება წნევის, აი თან თუ მაღალ წნევას ატარებენ ესეთი ადამიანები, არ იმოძმევენ, ეგეც აღნიშნვის ღირსია. Ხდება გაფართოება. მიჩნეულია, რომ თუ ეს გაფართოება არის დაახლოებით 4 სანტიმეტრამდე, მას დილატაცია შეიძლება უწოდოთ, ანუ შედარებით ნაკლებ საშიში გაფართოება. მაგრამ თუ 5 სანტიმეტრს და მეც აჭარბებს, მაშინ ძალიან სახიფათო ხდება მისი განვითარება გასკდომის თვალსაზრისით, რომელიც უხშირესად სამწუხაროდ ფატალურად თავდება ხოლმე. მე ჩვენ მოსახლეობაში მომისმენი ალბათ თქვენს, რომ და ყველაფერს აბრალებენ ხოლმე, რომ თრომბა დაარტყავ და კაცმა არ იცის თრომბა დაარტყა თუ ანევრიზმა ქონდა და რომელიმე ორგანოში და ის დაიღვა ანევრიზმის კედლის მთლიანობა და ამ სის ჩაიყარა სისხლი და ისე მოხდა ეს. ჩვენ გადაცემის დასაწყისში ვთქვით, რომ ეს არის ჩუმი სახიფათო ვერაგი დაავადება, რომელიც ის შემთხვევაში მიმდინარეობს სიმპტომად და გამოვლინდება როგორც მწვავე სისხლდენა და ჰემორაგიული შოკი.
Sânam sistemul de gascrumă moxteba, răsint am obișnuit să xasiatem de să aneurizmas, dar obișnuit să am obițnut. Să atunci perioadă, da, și am cornal obis metode de obis sau brot, dar nu da igegmos aneurizmas cornal. Da, anum nișnul obi auximas, relocații să aneurizmas, anum tu raime, raime simptomii să am obida. Magali te-am mutat și anu cum cărbi scurși, zi te da pirueli. Sensorul pe adamia se ați axu, ăla ze uzule sistem, nu știu, văd chivili sindromii, hoes cronicul chivili arsevus, o otis, romelic uprohșirat albat cargatul ce au urmat de bit, cnevis arteriul, cnevis mateva stan, ertat zaprteva este chivili. Da, și îmi dă mi-o cuciteva. Is periodia chivili, s-au desat aortis, chedlis, da, zia nebada, periodul ca partoeba, hdeba, și ignit. Deci, ce e la bine? Da, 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 Gunoare obarut, chivili unde ai pus im locația se sădăți. Moglet, chivili eferti nișanier, romnis camut, sfat cum da, adamieni m-am dat mi-am tot echip. Asta sunt corect și eu. Ivilebi se simptomurat mini-invaziv, naklebat sishonden operație, sada sizarhši da hteba aneurizma și stent is chadeba, da aneurizma și liquidația, rats ina piroba im gartulebebis, omelicitus, adamianis, letalul gamosavas, maciori salibatoni temori, ceni gundis, angiochirurgiul gundis, hanzhanele, randinat zataribatomi samice centre, martos aneurizmebi, maciori gamstari, gamstari, ra tehnologie. Biare cu întâi Daniel Gili, dar a operației bine câteva îmi este rog a dat vorbire pacientului bicițotul. Da, mă găsesc. Cu un arăt de operație ce a avut arăbi a bătut mi-am medicină centrișim scăuși tipis. Da, arturi goșe de gebit. Așa văd odi. Orive tipis operația anu hia da da horul tipis operația individualul de când s-a sazgulia concretul im pacientul nu ar trebui să fie ușor de văzut de așa. Tulsa rogot bătonul sus magnișna, zălin, chesagre liknevoda, rătcmânda, pacientul este ușor camușaulis scriuda, adrevoli reabilitații scriu, tu moșer de bătă, șișem tu aș ies moșer de bă, cei narbox tehnicuri probleme anraime, romesu versiunzlot, rogot scuit stenti ceagă nimat, hazuste vistu scuit cu vitrodirom. Stenti, ciulebrui stenti, ara, mas. Adresați cardiologii. Tia, tia, mă iscam gascode, pentru că ciulebrui stenti, sau ugredebi, tau isupali, a se bade sau it. Da, ai am concretul, am stenti, romita ce în aneurizme, webzut, imas, mas șemu parolul, iau, car șemu, specialuri masala, magalitat, iseti, romelic, sis, sahargat, aresta. Clienat gamotișaus aneurizmul as kagani erebul parks cnevis kan am parkshi gamotirebul cnevis kan shesavamsat uke sisxlis dena an rupturi shemtkhovashi mtsire rupturebi rotsa ari agar gzeldeba da patsienti sitsutskhle saftkhi agar emukreba khol tan ძალიან და ეს არის ძალიან ძვირადღირებული ეს ძალიან ძვირადღირებულია თვითონ მასალაც
Garda imisă ro, amis chiar nevas da unda gătufnili adamiani da ekimi da sete bi aris cum batumis salmedicină centri garda imisă amastir deva masala ratca unda romalit smahal tehnologii uria upidure satman arunda ca agizianus chadmis adgilci mindevar exovile bi unda igos apirogenuli ar cerc badi arunda igos da Uamravi sva nishantu seba ahasiatis. Kartulebi skan dia artseti samedicino inflacia ara zhuli, magram chventan qvela sashvoleba rom qvela shesazul kartuleba tsinasavi tavidan ikna satsilebuli amit zalien bedniere. Salam sten graftish chasmande mivalt Rigi sa diagnostică organizată pe tardeba, pirolicșe, unde se face calificări angiologismier, unde se face ecoscopiuri culeva, da, standard atmicneuri, computerul tomografia, contrastul regimului, romilitas pasteba, sulad, sizargui, misi diametri, gaganiereba, da, igegmeba, șendom operația, da, teba, stola cercevast, engraftis, tavis izome bit, da, se șendec. Batumi sami sunt centri, sulad uznul opilia, ti magal tehnologiuri gamoculebei, როგორც არის კომპიუტერული ტომოგრაფია, ეკოსკოპიური კვლევა თუ სხვა რიგის სადიაგნოსტიკო თუ ლაბორატორიული კვლევები, რომელიც საჭიროა ამ ვერაგი დაავადების სამართავად და რაც თავარია ის გუნდი, რომელსაც აქ ის მაღალ კვალიფიციური უნარჩვევები, რომელიც საჭიროა ღია თუ დახურული წესით ასეთი დაავადების სამართავად. Ბატონ თემურ, ჩვენთან რამდენი ოპერაცია არის ჩვენს კლინიკაში გაკეთებული, როგორია ჩვენი შედეგები, ჩვენი მიღწევები და რამდენად საიმედოა ჩვენთან ნებისმიერი სირთულის ანალიზის კურნალობა. Დიახ, როგორც მოგეხსენებათ, ბათუმის სამედიცინო ცენტრში ჩვენ შემოვერთით დაახლოებით 2 წელიწადნახევრის წინ, ალბათ თუ ზუსტად მახსოვს. Ეს იყო 2020 წლის 1 ივნისი. კი ბატონო. Და მის შემდეგ რაც შემთხვევა ყოფილა ჩვენ ყველა გავიკეთებია და საკმაოდ კარგი შეხედავთ. Მიხედავთ იმისა, რომ ეს იყო გამოსკდარი თუ გამსკდარი ნებისმიერი სირთულის. Არა და მოაპატიეთ ლოკაციაც, სხვადასხვა ლოკაციის გაკეთებულა ჩვენთან. Გაკეთებულა გუნკერდის დონეზე წარმოქმნილი ანევრიზმა კომბინირებული, ანუ გუნკერდიც და მუცლის ღრუში არსებულიც და ძალიან ადამიანი გადარჩენილა, დიახ, ეგ ერთი. Მეორე, ადამიანს არ ჭირდება განსაკუთრებული ტიპის ნარკოზის ქვეშ ყოფნა, ხო? Და შესაძლებელია ეს სულიად გაკეთდეს ღვიძარე პაციენტზე, მოდი ასე ვთქვათ, რომ გასაგები იყოს უფრო. Იმდენად თვითონ მაღალტექნოლოგიურია ეს პროცედურა და დახვეწილი და ძალიან ასარჩევი. Ნეიროქირურგი საუბრობდა სიუჟეტში თავისუფლების ანევრიზმებზე და ამბობდა, რომ არის ენდოვასკულური მეთოდებით მიდგომები და ალტერნატივა არის ღია ოპერაცია, თუმცა მოდი თქვა, რა შემთხვევაში შეიძლება ვერ გააკეთოთ ენდოვასკულური ოპერაცია, იმიტომ რომ მას აქვს კიდევ თავისი ჩვენებები და უკუჩვენებები. Მოკლედ, ანევრიზმა ჩვენ თუ ავიღებს მაგალითად ისეთ ანევრიზმას, რომელიც არა გამსკდარი, ანუ რუპტურა არ არის მის ანევრიზმის, მაგრამ ძალიან მასშტაბურად გადიდებული. ჩვენ აკოლია პაციენტი 9 სანტიმეტრს აჭარბებდა ანევრიზმის თვითონ პარკი და ძალიან საინტერესოა, რომ როგორ კიდევ შეენარჩუნდა მისი ერთიანობა, მთლიანობა. Მოკლედ, შესაძლებელია ამის მცირე ინვაზიური მეთოდით წერა, როგორც ახსენეთ, და არჩევის მეთოდია გაკეთების, მაგრამ არის ზოგჯერ ისეთი მდგომარეობა, როცა ეს უფრო ფინანსურ ხარეს ეხება და განსკდარ ანევრიზმებს ეხება, სადაც დრო არ გაქვს, მუცელში სისხლი იღვრება და უბრალოდ უნდა ნებისმიერი საშუალებით შეჩერდეს პაციენტის გადასარჩენად. Სხვა დანარჩენ შემთხვევებში ჩვენი არჩევის მეთოდი არის სწორედ ენდოვასკულური დახმარება პაციენტის და ადრეული რეაბილიტაცია, მინდა გითხრათ. Პაციენტებისთვის, ჩვენი მაყურებლებისთვის გასაგებენაზე, რომ ვთქვათ, რა არის ენდოვასკულარული მიდგომა. Და რატო არის ცირე ინვაზიური. Მოკლედ, ენდოვასკულარული მიდგომისთვის ჩვენ მისადგომი არის ჩვენ ამ ანევრიზმის ოპერაციის ჩასატარებლად.
არის თვითონ არტერია, რომელიც გამოდის აორტიდან და მარჯვენა და მარცხენა კიდურებში მიედინება. Ამას ჩვენ ვეძახთ ბარძაყის არტერიას, რა თქმა უნდა. Ბარძაყის არტერიის გამოყოფა არ წარმოადგენს ძალიან დიდ სირთულეს და გამოყოფა და პუნქცია, ანუ ჩხვლეტის შედეგად ხდება შეყვანა ამხელა, ვთქვათ, დიდი ზომის. Ანუ მარტივად რომ ვთქვათ, ფეხზე ერთი ჩხვლეტით ხდება ანევრიზმაში სტენგრაფტის შეყვანა და იმ პარკის გაგანიერებული პარკის დახშობა, რომელიც საფრთხეს უქმნის ადამიანის სიცოცხლეს. დიახ, ანუ ეს შიგნით შეყვანა მისი ხდება დაკეცილ მდგომარეობაში და სწორედ ამ ტექნოლოგიებზე რო ვსაუბრობდით ზოგან, ამაში მდგომარეობს ამ ტექნოლოგიის დადებითი მხარე და უპირატესობა, რომ იმდენად პატარად შეიძლება დაიკეცოს, რომ ადვილად გადაადგილდეს არტერიის სანათოში. რეაბილიტაცია არის. აი, ძალიან მნიშვნელოვანია სამ რეაბილიტაციაზე გადავალთ, არის გამოცდილება, ის რაოდენობა ჩარევების, რაც ჩვენ ვთვლით, რომ ქმნის კვალიფიციურ სამედიცინო დახმარებას, ჩვენს ანგიოლოგიურ გუნდს ბატონი თემურის ხელმძღვანელობით, ბატონ გიორგი ხელაძის ჩართულობით, იმ ადამიანების, რომელიც ქმნიან ჩვენს გუნდს, დაახლოებით 300-მდე სტენგრაფტირება აქვს ჩატარებული წარმატებულად, აქედან აბსოლუტური უმრავლესობა დამთავრდა ადამიანების სიცოცხლის გადარჩენით. ეს იყო როგორც გეგმიური, წინასწარ დაგეგმილი ჩარევები, ასევე იყო გამსტარი ანევრიზმები და ეს ის რაოდენობა, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე მეტია საქართველოში და არის წინაპირობა იმისა, რომ ძალიან თამამადას დიდი სანდოობით მომართონ ჩვენს ანგიოლოგიურ გუნდს, ჩვენს დაწესებულებას ნებისმიერი სირთულის ანგიოლოგიური პათოლოგიის შემთხვევაში, მათ შორის ანევრიზმების დროს. დიახ, სწორედ ძანეთ თქვენ. ჩვენი რუბრიკის დრო მოვიდა, სასა მე მგონია შემდეგ ისევ შევაჯამოთ ბოლოს. ძილის მნიშვნელოვანი რამ არის, რასაც ბევრია დამოკიდებული, როცა გამოუძინებელი ადამიანი, მას არ აქვს კარგი ბუნება, განწყობა დაცლილია, ენერგიისგან აქვს თავის ტკივილი. დაქვეითებულია შრომის უნარიანობა და კიდევ ბევრი არასასრულელი შედეგი ახლავს მას. ცხადია, ძალიან მრავალფეროვანია მიზეზები, რაც ძილის რეჟიმის დარღვევას იწვევს. საინტერესოა, რა რეკომენდაციები არსებობს და როგორ უნდა მოვიქცეთ, თუ პრობლემის წინაშე აღმოჩნდებით, რათა მოდუნება შევძლოთ, კარგად გამოვიძინოთ და ახალი ენერგიით დავწყოთ ახალი დღე. BMC-ის ნევროლოგი ინგა შავაძე გვაძლევს ამჯერად რჩევებს. რამდენიმე რჩევა მინდა გითხრათ უძილობასთან დაკავშირებით. აუცილებელია, რომ ძილი იყოს სრულფასოვანი. როდი შეიძლება ჩაითვალოს ძილი არასრულფასოვნად? თუ ბეჭის ჩაძინება, თუ ძილი არის წყვეტილი, თუ გვეღვიძება დროზე უფრო ადრე, ამ შემთხვევაში აუცილებელი არ არის, რომ ექიმს მიმართოთ, პირველ რიგში უნდა შევეცადოთ მოვაწესრიგოთ ძილი ჩვენი ძალებით. რაც შეეხება, რაც მდგომარეობს ჯანსაღი გარემოს შექმნაში, არ უნდა მივიღოთ კოფეინით მდიდარი საკვები დაძინების წინ, არ უნდა გავერთოთ ტელეფონით, შევიქმნათ მყუდრო გარემო, ვისხოროთ ჯანსაღი ცხოვრების წესით. თუ ამ შემთხვევაში უძილობა გაგვიხანგრძლივ და აუცილებლად უნდა მივმართოთ სპეციალისტს. ჩვენ ვისაუბროთ დღეს ძალიან სახიფათო პათოლოგიაზე, ანევრიზმებზე. მინდა ასევე ყურადღება გავამახვილოს ზოგადად ანგიოლოგიურ პრობლემებზე. ძირითადად ყველაზე საშიში არის, როგორც წესი, არტერიული პრობლემა, თუმცა ძალიან ხშირია ასევე ვენური პრობლემები. ბატონ თემურ, ჩვენთან როგორი პაციენტები იყრიან თავს, რა შეგვიძლია გავაკეთოთ მათთვის, რა ოპერაციები ტარდება, როგორც დავუშვათ, არა მარტო ოპერაციული მკურნალობა, კონსერვატორული მკურნალობა და იგივე ოპერაციული მკურნალობა. ბათუმის სამედიცინო ცენტრს სრულად აქვს მოცული ნებისმიერი ანგიოლოგიური პრობლემა, ყველაზე მაღალტექნოლოგიური, მათ შორის რაზეც ვისაუბრეთ, ანევრიზმების სტენგრაფტირება და რამდენიმე მოკლედ რო აუხსნა ჩვენს მაყურებელს, რა შემთხვევაში უნდა მომართონ ბათუმის სამედიცინო ცენტრს. თუ ჩვენ ახლა საუბრობდით ანევრიზმის, აი, რა სიმპტომების შემთხვევაში განსაკუთრებით როგორ გამოთქვა? ეს მთლიანად არტერიული ღეროს დაავადება, ანევრიზმები და აუცილებლად გასათვალისწინებელია ის, რომ ადამიანმა თვითონ უნდა ამოიცნოს, თუ მას დისკომფორტი შეექმნა ცხოვრების ყოფიერების დროს.
Disconfortul magalitat adre ufro didi manzilis gavla sheezlo da akhla vegar akherkhs am manzilis gavlas. Ეს არტერიულ დაავადებებს მიუთითებს უხშირესა, თუმცა შეიძლება ნევროლოგიური ან სხვა დაავადებებიც იყოს. Უფრო შედარებით ადვილია ვენური პრობლემების დანახვა, ვინაიდან ვენური პათოლოგიები უფრო თვალნათელია. Варикозული ვენები ჩანს და ხედავს თვითონ პაციენტი მის სხეულზე, ასევე იცის უეცარი და ცალმხრივი შეშუპება მაგალითად ვენურმა тромбозеба, амито მე ურჩევდი პაციენტებს, ну, მოსახლეობას, რომ ის რაც უფრო ვერაგია და დამალულია, ძალიან დიდი ყურადღება მიექცეს ამას, მათ ცხოვრებაში, რომ თუ გადაადგილებაში აქვთ პრობლემა, თუ გრძნობენ აი ანევრიზმებთან დაკავშირებით, ასეთი სიმპტომიც არის, რომ გულივით შეიძლება იგრძნოს ადამიანმა მუცელთან ფეთქვა, ასეთი რითმი, გულის რითმი და ეგეც თვალშისაც მიახოვნა, როცა დიდ ციფრებს აღწევს ანევრიზმის დიამეტრი. Აუცილებლად უნდა მოგვართონ BMC-ში, ჩვენ ყველა საშუალება აქვს, ოქროს სტანდარტი, როგორც წეღან მოგახსენეთ, არის კომპიუტერული ტომოგრაფია კონტრასტირებულ რეჟიმში და მთლიანად აღმოაჩენს მის ლოკაციას, მის ხასიათს, როგორია ანევრიზმა, როგორ შეიძლება დაიგეგმოს მისი მკურნალობა, როგორც წეღან თქვით, ღია თუ ენდოვასკულური წესით და რას ველოდებით ამ მკურნალობისგან, რეაბილიტაცია აქვს, რა თქმა უნდა, ხო, დიდი მნიშვნელობა. როგორ უნდა მოვცეთ მაშინ, როდესაც ჩვენ თქვით ამ გადაცემაში და არ არის ხოლმე, არ ავლენს ხოლმე თავს, ან როგორც ჩუმი, სახიფათოში. ამ შემთხვევაში პრევენცია. მართალი ბრძანებით, ყველა ადამიანი კატეს არ გადაიღებს, ყოველდღე ვერ ხერხდება. ხო, ესე და თან ვინაიდან კატე კლევა, რენტგენული კვლევა, მაინდამაინც თუ არ არის ხოლმე აუცილებელი, არაა საჭირო მისი გამოყენება კვლევებში, მაგრამ არის ძალიან კარგი კვლევა. Ультрабгерит კვლევა. ექოსკოპია. Ანუ იგივე ექოსკოპია. ექოსკოპია არის ძალიან დიდი დამხმარე ექიმების, იმიტომ რომ ზოგიერთი დაავადებების ექოსკოპიურად სრული პასუხის გაცემა შეიძლება დიაგნოსტიკის თვალსაზრისით და მკურნალობის შედეგების განსაზღვრის თვალსაზრისით ექოსკოპიურად, ისე რომ არ დაგჭირდეს რაიმე ორგანიზმში რაიმე შეყვანა ან დასხივება ან ასე შემდეგ. Ასევე, ანუ ექოსკოპია არის პირველი, რომელზეც შემთხვევით აღმოჩნდება ხოლმე ამათოიმ ორგანოს ანევრიზმული სისხლძარღვი. Გარდა თავის ტვინისა, ოღონდ? Გარდა თავის ტვინის. Აქ უფრო რთულადა აღმოჩენის თვალსაზრისით საქმე და აქ უფრო სიმპტომატიკას უნდა მიექცეს ყურადღება, როგორც ჩვენ ნევროლოგმა სიუჟეტში თქვა. Მან ხდება ასეთი სიმპტომების წარმოსვლა, როგორიც არის თვალის გუგის ცალმხრივი გაფართოვება, ან პალპებროპტოზია, ანუ ქუთუთოს ჩამოწევა ცალმხარეს და გაჩნია ანევრიზმული ძარღვი, რა ადგილს უკეთებს კომპრესიას. Მით უმეტეს, როდესაც ესახება ანევრიზმებს, ნებისმიერ ლოკალიზაციის, ჩვენ ისე რაღაცა პოზიტიურად ვასრულებთ ხოლმე ყველა გადაცემას. ანევრიზმა საბედნიეროდ არ არის განაჩენი. Ეს შეიძლება მოგვარდეს ძალიან მინინვაზიური მეთოდი, ძალიან ნაკლებად ტრამულად, როგორიც არის, როგორც ვისაუბრეთ, სტენგრაფტირებით, თუ დაუშვათ თავის ტვინის კოილიზაციით. შესაბამისად, თუ გაქვთ დადგენილი ნებისმიერ ლოკალიზაციის ანევრიზმა, ან გაქვთ ეჭვი, ან დაუშვათ გაქვთ წინასწარი განწყობა, მემკვიდრული განწყობა ანევრიზმების მიმართ, უნდა მომართოთ ბათუმის სამედიცინო ცენტრს, ჩაიტაროთ არაინვაზიური გამოკვლევები, უნდა გამოირიცხოს ან დადასტურდეს და დადასტურების შემთხვევაში თქვენ ჩაგიტარდებათ მაღალკვალიფიციური სამედიცინო დახმარება დედაქალაქიდან მოწვეული სპეციალისტებისა და მაღალტექნოლოგიური სტენტებისა თუ გამოკვლევების მეშვეობით, რომელიც წინაპირობა მაქსიმალურად შედეგიანად დამთავრდეს და შენარჩუნდეს თქვენი სიცოცხლე, რომლის წინაპირობა და გარანტია არის ის გუნდი, რომელიც ბათუმის 13 ცენტრში მოღვაწეობს 24/7-ზე. ნამდვილად, ბატონ თემო, მადლობა. მადლობა მონაწილეობისთვის, წარმატებებს გისურვებთ, ჯანმრთელობას გისურვებთ და დაგეგმებით. დიდი მადლობა. დიდი მადლობა თემო ლექსებს.
Temur Ruadze, BMC-ის სისხლძარღვთა ქირურგიის მიმართულების ხელმძღვანელი პასუხობდა დღეს გადაცემა ჩემი ექიმის შეკითხვებს. თქვენ თვისკი სტუდიაში მეთამარ კიკნაძე და ჩემი თანაწამყვანი სოსო ჯახია მუშაობდით. Ერთმანეთს მომდევნო ხუთშაბათს უცვლელი დროით საღამოს 10:00-ზე შევხვდებით. ნახვამდის.